გამარჯობა, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ყველასათვის უსაყვარლეს და ულამაზეს ქალაქ ქუთაისში. მოდი ვნახოთ, როგორი ლოგიკა აქვთ ქუთაისელ ბავშვებს. ბარსა უფრო გიყვარს თუ რეალი? ტორპედო. ქუთაისში რას შეცვლიდი? ქუთაისში რაია შესაძლელი? გია, ცეკვა უფრო გიყვარს თუ სიმღერა? ჭამა. პიკენტიას ქაბაბი რა ღირს? გექსილი. შენ ქუთაისში საცხოვრობ? თანხობას იცნობ. ემან. გიო, მაგდანაც დადი ხარ? რატო? კაპკი. ქუთაისი უფრო დიდია თუ თბილისი? თბილისი. რატო? ამხელ არის. საცხოვრობ ქუთაისში? გაწი ბიჭო კამერა. სიყვარულს ქუთაისიდან.